გაუმარჯობათ მეგობრებო. ჩემ ვიდეო დღეს დაეთმობა თუ როგორ მოვიმატოთ ფერმინგ სიმულატორ 2015-ში ფული. რა თქმა უნდა, უპროგრამოდ, უინტერნეტოდ. ამისათვის საჭიროა შევიდეთ დოკუმენტებში, My Game. ამის შემდეგ უნდა შევიდეთ Farming Simulator 2015-ში. ამის შემდეგ Save Game 1 და ჩამოვდივართ ბოლოში, არ ვიცი შეიძლება ზევით იყოს, career save game-ში. ამის შემდეგ ვაჭერთ მარჯვენა კნოპკას, ღილაკს და ვაძლევთ open with და აი ამით უნდა გავხსნათ. ამის შემდეგ ჩვენ ვაჭერთ fade 3-ს და ამოგივიდეთ ასეთი ჩარჩოს, რომელშიც ჩვენ ჩავწერთ money-ს, money. M O N E Y, money. ამის შემდეგ ჩვენ დავაჭერთ find next და აი ამგვიდებს. აი თქვენ დაინახავთ ამას, ანუ ამას მოღნიშნავთ ესე და ჩაწერთ იმდენი რამდენიც გინდათ, მაგალითად მე მინდა 600 000, ხო? 600 000. ეს არის. ამის შემდეგ დავაჭერთ save-ს და გამოვალთ. ამის შემდეგ ჩვენ შევდივართ ჩვეულებრივ Farming Simulator 2015-ში. და დავინახავთ, რომ ეს ფული მართლა არის და არის 100%-იანი. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და ლაიქეთ ვიდეოები და სუბსკრაიბეთ. ნახვამდის.